საგარჯოს იზოლატორიდან დღეს 15 დღის წინ დაპატიმრებული ქართული ოცნების აქტივისტი კახა გოგიაშვილი გაათავისუფლეს. სამართალდამცავებმა ის კარალეთში მომხდარი ინციდენტის გამო დააპატიმრეს. როგორც კახა გოგიაშვილი ყვება, პატიმრობის განმავლობაში მასზე ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახდენდნენ. გოგიაშვილის ადვოკატის თედო კობახიძის განცხადებით, საჩივარი კარალეთში მომხდარ ფაქტსა და იზოლატორში განხორციელებულ ზეწოლაზე პროკურატურაში უკვე შეტანილია. გადავისვლების შემდეგ გუშინ საღამოს გოგიაშვილი ქართული ოცნების ლიდერებს შეხვდა. ძალიან დიდი ზეწოლა განხორციელდა ჩემს მიმართ, რახან ვიყავ მე ქართული ოცნების წევრი. მოდიოდნენ და მეუბნეოდნენ, ბიძინა ივანიშვილს უნდა შემეგინებინა, კახი კალაძის უნდა შემეგინებინა და ზვიადის ზვიადაურის უნდა შემეგინებინა. თუ ამას ობაში მე მათ შევაგინებდი და მივაყენებდი შეურაცხყოფას, 15 დღის განმავლობაში ვიქნებოდი მე უზრუნველყოფილი. საჭმელი არ მომაკლდებოდა, სასმელი არ მომაკლდებოდა, სიგარეტი საკურთხეველში გასვლა, ტელეფონზე დამარეკინებდნენ, ხოლო ჩემგან უარის მიღების შემთხვევაში მაყენებდნენ ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას ძალიან დიდ 24 საათის განმავლობაში. ჩვენ უკვე მიმართეთ საქართველოს მთავარ პროკურატურას კახა გოგიაშვილის წამების ფაქტთან დაკავშირებით და შემდგომ კიდევ საჩივარი იყო შესული, ამის შემდეგ კიდევ მიემართა მეორე საჩივრით საქართველოს მთავარ პროკურატურას, რადგან იყო განმეორებით უკვე ფარის ფაქტები საგარჯოს დროებითი მოთავსების იზოლატორის ხელმძღვანელის ნიკოლოზ გაბაშვილის მხრიდან.